დაკვლავ საქართველო რუსთავში წყალმომარაგების სისტემის სარეაბილიტაციო სამუშაოები 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს. ხრამის სათავე ნაგებობაზე შახტური ჭების აღდგენის პარალელურად კომპანია რუსთავის წყალი წყალსადენის ქსელის რეაბილიტაციას ქალაქის ტერიტორიაზეც ახორციელებს. რუსთავის წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაცია კომპანია რუსთავის წყალმა გასული წლის ბოლოს რუსთავის მერის მოთხოვნით და სემეკის გადაწყვეტილებით დაიწყო და მიმდინარე წლის ბოლოს უნდა დასრულდეს. სამუშაოების დასრულების შემდეგ ქალაქში გაუმჯობესდება წყალმომარაგება და 21 მილიონი ლარის დახარჯვის შემდეგ, რომელიც კომპანიასაც დაგეზრდილებად, რუსთავში წყალმომარაგება მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება და ეს ქალაქი აღარასდროს მიუბრუნდება ამ პრობლემას. 10 საძიებო ჯგუფი, რომელიც ყოველდღიურად მუშაობს და ყოველდღიურად ახორციელებს წყალსადენის ქსელის მოკლევის სამუშაოებს, ისინი შეიარაღებულები არიან სპეციალური საძიებო აპარატურით, რომელიც მის მეშვეობით ეწევს ფარულ ჟონებს ჩვენს ქსელზე. მაისისთვიდან მოყოლებული დღემდე უკვე აღმოჩენილი არის 155 ასეთი ლოკაცია და დღეის მდგომარეობით აქედან 90 ლოკაცია უკვე ანულირებული არის ჩვენ შევძელით ამ დაზიანებების აღმოფხვრა.